გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია ვისკის მოყოლთა კლუბიდან და თქვენ უყურებთ რუბრიკას ვისკი ერთ წუთში. დღეს ერთ წუთში განვიხილავთ Ardbeg Corin Rakan, ძალიან მაღალი გრადუსის Ardbeg-ი, რომელიც არის 57.1, მაგრამ არ არის ეს კასრის სიძლიერის, იმიტომ რომ 1 გრადუსზე უჭირავთ უკვე წლებია ეს ვისკი და დაძულებულია მხოლოდ ბურბონის კასრებში. Ძალიან მძიმე სამედიცინო შებოლვა, იოდი, ბინტი, თითქოს საავადმყოფოში ვდგევარ. საშინელი შებოლვა აქვს, აი პირდაპირ ცხვირში გირტყამს ისეთი მაგარი შებოლვა არის. სიგრილე მოდის ამ სპირტისგან და შებოლვისგან, მენთოლის ეფექტი და სიტყვის საერთოდ არ იგრძნობა არანაირი Ardbeg-ისეული, ასე ვთქვათ, ტკბილი არომატები ცხვირზე არ არის. გემოზე ოდნავ შემოვიდა სიტყვა, თუმცა ძალიან დიდი სხვაობა ცხვირთან შედარებით არ არის. სულ ოდნავ იგრძნობა ეს სიტყვა, უფრო აი ეს ბურბონის კასრისგან ვანილი და კარამელი, კარამელს ვერ დავარქმევდი, უფრო ვანილის ეფექტი გაუჩინა უბრალოდ. ისევ ეს ტორფის აფეთქება მაქვს ახლა პირში და ისევ ეს სამედიცინო შებოლვის ეფექტი ძალიან მძიმედ ცხვირში, როგორც ცხვირში იყო, ისევე იგრძნობა პირშიც. მარილიანი და მშრალი დაბოლოება აქვს, თუმცა არც ისე გრძელი. 5 წამის შემდეგ ფაქტურად ყველაფერი ხრება და ამ 5 წამში რაც მოხდა იყო ისევ ეს ტორფის ბუკეტი მთლიანად პირში და საკმაოდ ისეთი სერიოზული სიცხარე და სიმწარეც ალბათ მაღალი გრადუსისგან და მე შემდეგ შევეცდები უკვე წყლით გავსინჯო და ვნახავ როგორი იქნება. Ardbeg Corin Rakan-ი, რომელიც საერთოდ არ გავს ჩვენს საყვარელ 10 წლიან Ardbeg-ს, რომელშიც დომინირებს სიტკბო, აქ სიტკბო საერთოდ არ არის. მე შევადარებდი მას ვიბისტის, Ardbeg-ის ვიბისტის 5 წლიანს, თუმცა უფრო მაღალი გრადუსით. შევაფასებ მას 78 ქულით 100-დან. არ დაგავიწყოთ ჩვენი არხის გამოწერა, დააჭიროთ ეკრანის ქვემოთ გამოწერის წითელ ღილაკს, ასევე გაწევრიანდით Facebook-ში ვისკის მოყვარულთა კლუბი. კარგად.